გაზაფხული პერიოდი, როდესაც ალვანში თუშმეცხვარეებს ზამთრის საძოვრებიდან ჩამოყავთ ცხვარი. ეს არის ერთგვარი მოსამზადებელი პერიოდი იმისთვის, რომ ისინი დაიძრან თუშეთში. სადღაც მაისის შუა რიცხვებში დაიწყება უკვე მათთვის ეს რთული გზა, მათ მოუწევთ ათობით კილომეტრის გავლა იმისთვის, რომ დაბრუნდნენ თუშეთში თავის სახლებში. წყემსებს თავის ფარებთან ერთად წინ დაახლოებით 2-3 კვირიანი საკმაოდ რთული გზა ელოდებათ. Manamde ki qvela alvanis sadzorebze sheikribeba. Doli damtavrebulia da kartuli tsxris qvelits amoqanili. Ratkmaunda, namdvili gudis qvelis tsorit tsxris gudashi unda ketdebodes da ara polietilenis parkshi, rogorc es bolo periodchi xteboda. Georgi 27 tslisaa da mis mier damzadebuli tushuri qveli ert-erti sauketesoa. Qolapers tsesebis sruli datsvit aketebs. Adres çoğu insan öpebiliyor ki çünkü kolla gudaşta sadece 80 yaşın üzerinden tliyanat muhtemel gudis amuriba, an sağca koda ki tebliğ kolla değil tan or gudas romeli sadece bile cirde boda danar çeni tliyanı başkette boda celopunis polietilimiz parkşi, da samit elik ne bağ kırat, kada otçu tetro ise da obur ne bodi çünkü muhabba bise ol. Tradisiye sakmiyanı basta sakmiyanı basta gorenim, sinapurul cesit kolis kakete bas. ცხვრის გუდა ერთჯერადია. როდესაც დაიცლება მისი მეორე სეზონზე გამოყენება უკვე დაუშვებელია. Რა თქმა უნდა, ყველის ჩადებამდე ტყავის სათანადოდ მუშავდება. ხარჯი პატარა არ არის, თუმცა ეს საქმე ამათ ნამდვილად ღირს. უნდა დავამუშავოთ გუდა. ეს შიგნით ამ ხარეს, როგორც ხედავთ, არის ბეწვი. იკრიჭება ეს 1 სანტიმეტრი, 2 სანტიმეტრი უნდა იყოს დარჩენილი მატყლი, რომ ასე ვთქვათ, ერთიანი ტემპერატურა შეინარჩუნოს. შეინარჩუნოს, შემდეგ ხდება ამის გარიცხვა რამდენიმეჯერ, თუ სადმე ნაჩვრეტი აქვს გუდას და დაზიანებულია, იყენებთ ხის საწოვებს, რომელსაც ჩვენ ხარატულს ეძახით. იმისთვის, რომ გუდის ყველი მეწარმეებმა წესების სრული დაცვით აწარმოონ, გიორგიმ ასოციაციაც დააარსა, რომელშიც უკვე რამდენიმე ადამიანია გაერთიანებული. თუშური გუდის ყველი სახელიდან გამომდინარეც გვეუბნება, რომ უნდა კეთდებოდეს მარტო თუშეთში და დღესდღეობით საქართველოს მასშტაბით თუ რამე ყველი კეთდება, ყველა იყიდება თუშური გუდის ყველი სახელით და გვინდა, რომ ეს ჩვენი ყველი, ასე ვთქვათ, საფირმო სახელი დავიცვათ. Da მარტო თუშეთში გაკეთებული გუდის ყველი, რაც იქნება ტყავში დავარგებული, ყიდებოდეს თავის სახელით და არ მოხდეს როგორც ახლა ხდება ჩვენი ყველის ფალსიფიკაცია. ისევე როგორც თუშური გუდის ყველი, ალვანის ერთ-ერთი სავიზიტო ბარათია თუშური ფარდაგიც. მანან თავბერიძე საკუთარი პატარა სტუდია აქვს გახსნილი, სადაც თვითონაც ქსოვს და ხელსაქმეს მსურველებსაც ასწავლის. ხშირად ამუძველესი პროფესიის ათვისების სურვილს უცხოელი ტურისტებიც გამოთქვამენ. Თუ აქვს გამოცდილება, სურვილი აქვს, დიდი სურვილი აქვს, შეიძლება ერთ დღეში ისწავლოს. ერთ დღეში ყველაფერს ვერ ისწავლის, მაგრამ მე მყავდა მაგალითად მოსწავლე ბელგიიდან, შარშან წინ და გამოთქვა, რომ შეესწავლა ფარდაგის ქსოვნდო და მე ვფიქრე, რომ ვერ გაართმევდა თავს და დავაწყებინე ნაბდის მოთელვა. Და მე მაინც რო დაჭიდა და დაიწყო ქსოვა, ჩემს გაოცება საზღვარი არ ქონდა, იმიტომ რომ ძალიან ადვილად დაითვისა. საღებავებს სხვადასხვა მცენარეებიდან იღებენ. ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტია კლდის ხავსი, რომლისგანაც მუქ ფერს იღებენ. ასევე ყურადღება ექცევა ორნამენტებსაც. ფარდაგებზე ხშირად 2-3000 წლის წინანდელ მოხატულობას იყენებენ. აგერიკ პატარა გუბელინი რომ აქვს მოქსოვილი. იქ არის გვიანი ბრინჯაოს ხანის ორნამენტია, ბრინჯაოს ბალთაზია ეს გამოსახული და გაოცებას იწვევს ის ფაქტი, რომ მაშინას ქსოვდნენ ალბათ ამ ფარდაგებს, მაგრამ ეს ორნამენტები დღეს რაც ფიგურირებს თუშურ ფარდაგებში, ზუსტად ის ორნამენტია, ბორჯღალისებური. ერთადერთი რაც მანანას აწუხებს, სახელოსნოს ფართია. მოთხოვნა თუშურ ნაკეთობებზე არის, მაგრამ მოწაფეების დიდი რაოდენობით აყვანა შეუძლებელია. ბევრი ადამიანი ერთად მის სახლში უბრალოდ ვერ დაეტევა. ამ ეტაპზე მე არა მაქვს ფართი, რომ მქონდა ეს იდეაში, რომ დამეტყე 1-10 საქსოვი დასგა მაინც თუშურია კაზმა და შემესწავლა, მაგრამ ამას ჭირდება ძალიან დიდი ფართი. ჯერჯერობით 1 საქსოვი დასგა მაქვს ჩემი დედამთილის მოჩენი ძალიან კარგი. Da amaze master klasebs vatarebt khome, vits isats aqs urilo rom sheistsavlos. Rat sheexeba kerdzebs tushuri kulinaria tsarmoudgenelia khinklis garashe, tumtsa aranaklep gemrielia kotori, romelits khachapurs zaagavs, magra mzaddeba tskhimis garashe. Es aris tsomi da khacho, romelits tapaze mshralad mzaddeba.
ეს არის კოტორი, ხო? ხაჭო სახშია გაკეთებული ნატურალური ძისგან. კალწვეძახით ჩვენ თუშები ხაჭოს. ერბოც თუშურია, სახში გამზადებული ნატურალური და გაუფუარი ცომით კეთდება. ცხიმსაკ მხოლოდ გამოცხობის შემდეგ იყენებენ. ეს არის ერთ-ერთი უგემრიელესი კერძი, რომლის გარეშეც ალვანიც და თუშეთიც წარმოუდგენელია. ალვანის სტუმრებს ყოველთვის ელოდება ცოტა ხანში კი ამ ყველაფრის ნახვა და გასინჯვაც თუშეთში შეგეძლებათ.